დღეს კიდევ ორი პოლიციელი შემოუერთდა ქართულ ოცნებას, ასე რომ ვთქვათ, მხარდაჭერას უცხადებენ ამ ადამიანებმა. ღიად დააფიქსირეს უკვე თავისი აზრი. დიდი ხანია მხარდამჭერები არიან, მაგრამ დღეს უკვე გამოთქვეს თავისი მხარდაჭერა ქართული ოცნების მიმართ და მე ასეთ ადამიანებს მივესალმები. ნამდვილად უკვე შიშის ზღვარი, ასე რომ ვთქვათ, გადალახულია და ყველა ველოდებით 1 ოქტომბერს გამარჯვებას. ეს იქნება არა მარტო ქართული ოცნების გამარჯვება, მთელი ქვეყნის, მთელი საქართველოს, ჩვენი ოჯახების, ჩვენი შვილების გამარჯვება იქნება. მე ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადაუხადო და მინდა ყველა იმ ადამიანს მოვუწოდო, ის პოლიციელი იქნება თუ არა აქვს მნიშვნელობა რომელიმე საჯარო მოხელე, გონს მოვიდნენ და ემსახურონ ხალხს და პატივი სცენ კანონს. დეპუტატობის კანდიდატს კახი კალაძეს და თანამდებობას ვუცხადებ მას მთელი ჩემი ცხოვრების არსებით. ვცდილობ ჩემი გამოსვლით სხვებმაც გადადგეს ეს ნავიჯი და აშკარად დაუჭიროს მხარი ქართულ ოცნებას და კახი კალაძეს. 20 წელი ვმუშაობდი რკინიგზის პოლიციაში და როგორც პირნათლად შევასრულე, ისე პირნათლად მინდა ვიმსახურო აზი მომავალ ხელისუფლებას. მხარდაჭერას ვუცხადებ ქართულ ოცნებას.